სორბიტოლი ეს გახლავთ მკვრივი შაქრის ალკოჰოლი, ზუსტად ამ დროს ხდება დიაბეტის შემთხვევაში ხდება მისი დაგროვება ბროლში, რაც იწვევს კატარაქტის განვითარებას, ანუ ბროლში შემყრობების ჩამოყალიბებას. ეს ასე ერთ-ერთი დამახასიათებელია ამ დიაბეტური კატარაქტის. თვითონ კატარაქტა, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი განმასხვავებელი ნიშანი რა ტიპის კატარაქტაა, ეს აქვს ხონდა ხოლმე ტრავმულ კატარაქტას, რომელსაც აქვს უშუალოდ ვარსკვლავისებური ფორმა, როდესაც ჩვენ ნაპრალოვან სანაძრო ნახულობთ პაციენტს. ხო, დანარჩენი ხა ვიკითხათ, დიაბეტური კატარაქტა, ასაკობრივი კატარაქტა, სხვადასხვა ტიპის კატარაქტები, ერთმა ვიზუალურად არ განსხვავდება და პაციენტს არანაირი სხვა რაიმე შეგრძნება არ აქვს, მნიშვნელობა არ აქვს. ეს იქნება დიაბეტური კატარაქტა თუ სხვა რამით გამოწვეული, მაგნიზირებული გამოსხივებით, ინფრაწითელი, ულტრაისფერი, რენტგენის სხივით გამოწვეული. ანუ შეიძლება გამოსხივება ამას გამოიწვიოს. ჩვენ ერთ-ერთ მიზეზს მივადეგით, როდესაც ეს პირდაპირ მზისხივების გამოსხივება იგულისხმება ამ შემთხვევაში. იგულისხმება. მან გააჩნია ხანგრძლივობას და ანუ რა დათვითვით იმყოფება ადამიანი, რა ტიპი, რა პროფესიის, მაგალითად, პაციენტები, ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ზღვაზე სეზონურად, თუნდაც მაგალითად მაშველები. დიახ. თუ დაგინახიათ, ყოველთვის სატარებენ სათვალეებს. სათვალეც უნდა იყოს საკმაოდ ხარისხიანი, რომელიც ულტრაისფერულ და ინფრაწითელ გამოსხივებას ბლოკავს.